საყვედური პრეზიდენტ სტიქიი დაზარალებულ თელავში სააკაშუმა პლასტმასის სასრიალოების გახსნა გადაწყვიტა. კითხეთ ჩემს ხუთი წლის შვილს, სკვერი ურჩევნია თუ სახურავი, ასე მიმართა მარტოხელა დედა მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ღია ცის ქვეშ დარჩენილ თელაველებს აგვისტომდე კიდევ 10 სკვერის გახსნა სპირდება. მარტოხელა დედა ამბობს, რომ უკვე მეშვიდე ღამეა სახურავის გარეშე ზდინავთ, დასახმარებლად კი მათთან დღემდე არავინ მისულა. საჩვენებელი სარეაბილიტაციო სამუშაოები პრეზიდენტის წასვლისთანავე დასრულდა. მას შემდეგ, რაც სატელევიზიო გადაღება შეწყდა, სახურავებიდან სპეცფორმებში გამოწყობილი მუშებიც გაქნენ. სანამ თბილისის მერი და პრეზიდენტის საარჩევნო ლოზუნგებს გააჟღერებდნენ, მათ დასახვედრად მზადება თელავში რამდენიმე საათით ადრე დაიწყო. ქალაქის ცენტრში ჯერ კიდევ ღამით მოეწყო სკვერი, დაზიანებული სახლების სახურავებზე კი მუშები განლაგდნენ. ერთი საათის წინ მოვიდნენ მუშები. გიმგვერდზე ვიყავი, უკან გადმოვწიეს მეთი. რო დავლაპარაკებული ხარ. სკვერი როდის დააკეთეს? როდის არის? ილას გააკეთეს სკვერი. პრეზიდენტთან შეხვედრაზე ხალხის ნაწილი კვლავ არ შეუშვეს, მაგრამ განსხვავებით მიხეილ სააკაშვილთან გასაუბრება ვერიკო კობიაშვილმა მოახერხა. მარტოხელა დედა პრეზიდენტთან შვილთან ერთად მივიდა და უსაყვედურა, რომ სკვერის გაკეთება სახლების გადახურვა აჯობებდა. ჩემ ხუთი წლის შვილს ვინც გინდა კითხოს, რა ურჩევია სკვერი ქონდეს ეზოში, თუ თავზე ჭერი ქონდეს და რვაღამე სასარ უყურებდეს, იმას ურჩევია, რომ სახლი ქონდეს ნორმალური. გამოდომა ქონ, სკვერების დრო არ არის სახლების, სახლების დროც არის, სკვერების დროც არის, აღშენებლობის დროც არის, გალამაზების დროც არის, ეკონომიკის დროც არის, ყველაფრის დროც არის და მიმდინარეობს რამე არჩინება, ელავშინება სახურავებით, მაგარი ასოებით, მაგარი კორპუსებით, მაგარი საგანმანათლებლო დაწესებულებით, თელავი უნდა გახდეს სანიმუშო ქალაქი, გვიგვინი ქართული აღმსარებლობის. პრეზიდენტის წასვლიდან რამდენიმე წუთში თელავში მხოლოდ ეს სათამაშოები დარჩა. ცოტა ხანში სახურავებზე აღარც მუშები ჩანდნენ. ვიცი რომელი არხის ოპერატორი იყო. მუშები სახურავზე ავიდნენ თუ არა, დაბლიდან დაუყვირა ოპერატორმა. აბა მედი დაიწყეთო, კადრი უნდა აეღო, მუშაობის კადრი რა. კარგი სპექტაკლი გამოვიდა, ძალიან მაგარი. აი, არ ვიცი, იმიტომ რომ ხმა მოვიღე და იმიტომ ჩამოვიდნენ ჩემი სახურავიდან, როგორ გაუბედე და პრეტენზია გამოვთქვი, არ ვიცი, იმიტომ რომ მიშა წავიდა და ყველა სახურავები დატოვეს, მაგრამ ყველაფერი არის მოჩვენებითი რა. პრეზიდენტი თელავის მოსახლეობას აგვისტოს ბოლომდე 10 მსგავსი სკვერის აშენებას დაპირდა. სახლების გადახურვის სარემონტო სამუშაოები რაიონში ამ დრომდე არ დაწყებულა. დაზარალებული თელაველების მსგავსად სტიქიის შემდეგ ვერიკო კობიაშვილს ღია ცის ქვეშ ცხოვრება უწევს.